Rocky! Sagamos una di roba. Aba un ahot rugori shedegi iknema dges. Chi! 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 Domnie. Și Floki, și. Loki! Riad! Loki! Loki! She! Fu! Ესეც 7 და 5. ძალიან მაგარი მწყერებია. 26 გრამიანი 7 და 5 აზოტის. შვენიერა დაიბანა. ამასა და იმალა ეს მწყერი ჩვენგან. Моклет ორი უკვე აიყვანეთ. სამი მოვაფრინეთ. ერთს დავაცილე მართლა. რა უშავს. Uf, რა кай მაძილნე ჩამოაგდა. 9 ნომერი ფეტერი. Кай, кай. Вах, რა მაძილნე ჩამოაგდა. რა უქნას კიდის ვაზნაჩი. ეს დედალია. ეგაც უნდა იყოს ახლა. ორჯერ აგანავლელი მაგრამ მეც იქნება. შიფლოგი. შენ წინ მეგვერდით. აბა ვინა ფრენც. Давай, давай. Ищи. Сейчас хмаро паем морвазнас. 7 да 5 26 грамяни азоти да фетери
9 ნომერი 24 გრამიანი ორი კონტეინერში. ორი ვაზნარი სპორტული. ძალიან ახლო მაზილზე. სროვა არის ღირს. კომპენსატორი მაინც შლის კონტეინერს ვაზნებს. ეს ჩოკი ცოტა გათვლილია მაგისთვის. Иди. Кишь дал бы только. Вперед! Умблеби грех. Флоки. ნახე ბიჭო რა. ში. ჩიტომი იყო ბიჭო? გაიქცა შენი მწყერი. არის. კარგად კი მოხსენით. მაგრამ ახლა ხوارიო. კაი, მომეცი აქეთ ბიჭო. რა ყველა მომლებია დღეს. ესეც მეოთხე წერი. ეს ჩადის ლამაზად. 4 მწყერი მოვიპოვეთ და მგონი ამით დასრულდა ჩვენი დღევანდელი საღამოს ნადირობა. აკაუცილებად მოვი ნადირო დილას. ცუდი ადგილები არა. შარშან ნადირობდი აქ და იმდენი მწყერი არისო. იმედია დღეს დაწვიმს. ხამით დაემატება წერების ახალი პარტია. წავედით სახში ფლოკი? ეს ში ში ერთი მწყერი ავაფრინე მოვკალი ფეთი ბეკასიც. აფრინდა ესე უცნაურ ადგილას სიანესერი. ოხ ეს ბეკასია ხუხუხ რა სტრაფი ხარში. შეგენაცვალე. ფოკი! ბეკასებზე ჯერ არ მინდა.
ერთს ალბათ სტინე უკვე ეგაც. Fuck fucky. რა წყალია ჩემი და აქ რო ყრია გიფრინდებას ორი ცალი ერთად ბლინ ამ ჭაობის ერვეს როლებლ სოიდან ფრინდება კონი პატარა გაიხო ში აგერა ვიჯვა აქ ჯეს ჰუ кайყა ბოკი კაი ში შენ სადა მოხედი ღუტა Опа, Арис. Ух. Сха номери. Да, бельки серши мохта. Вот сдаут грамиянь фоксени, сха номери фетери.
სპატაშორის გადატენა უკვე დღეს მე ორჯერ გადამიტენა. ხუთ ჭრილიანი ჩოგი დავაყენე. ხუგულსი. ვუბერავ ცილინდრით. кайфот. фоки. აგ რა დაკვალულია პროსტა? აგ იმდენია მონაფრენი? ნახე, ნახე რა დღეშია პროსტა, ნახე ტრიალებს და ტრიალებს. აგერა კაპუტული წავიდა ნახე შემა ბოზარო არა მწარედ მოხდა ები 9 ნომერი ეს ეს რავი ფიჟ რა ხავა ნახე საერთოდ ზედა ტიღალე ლეში ტიღალე დასრულდა დღევანდელი ნადირობა. კუში ძალიან მაგარი წვიმა იყო. აი, რასაც ვქვია ძალიან მაგარი. ყველგან იმენა წყალი იდგა ვერ ადგილას რა. და ერთი ორი ბეკასი წამიფრინა შორი და. წყერიც კარგად დაყარა, ანუ ბევრი მონადირეები იყო რა თქმა უნდა და 12-დან 20 დავაცილე, 12-დან 10 ავიყვანე სულთან, მაგრამ შევავსე საკიდი. ლიანად. ცუდი შედეგია რა 10 ცალი მწერი ერთი გასვის შედეგი ანუ დილის შედეგია. ეხლა ისეთი სიცხეა უკვე აღმოთ 12 საათი იქნება. დავასრულე ამის ჩემი ნადირობა და ავი. მედია შემდეგში ასე გამიმართლეს როგორც დღეს. ერთი ორი მომენტი, აი ძალიან მაგარი მომენტი იმინა ვერ დავაფიქსირე, მით რომ ერთი ელემენტი მაქვს და ეკონომიის ხრივ სულ არ ვთავდი კამერას. მაგრამ არა უშავს. სხვა დროს აუცილებლად გადავიღებ უკეთეს კადრებსაც. ააბა დროებით მომავალში ხვედრამდე.